მე დავიბადე აპრილის თვეში, ვაშლების გაშლილ ყვავილებიდან, მაწვიმს სითეთრე და წვიმის თქეში, მოდის ცრემლებად ჩემს თვალებიდან. 2 აპრილი ტიციან ტაბიძის დაბადების დღეა. ტიციანი, მუდამ შფოთვარე, ერთ-ერთი საუკეთესო ქართველი პოეტია. მანდამისმა მეგობრებმა, ცისფერყანწელებმა, შეიტანეს განსაკუთრებული წვლილი ქართული კულტურული გარემოს მოდერნიზაციაში და მონიშნეს ახალი ორიენტირი ქართული კულტურის განვითარებისთვის. ეს ორიენტირი დაუკავშირდა დასავლურ კულტურულ სივრცეში ინტეგრაციას. მეოცე საუკუნის 10-იან წლებში ცისფერყანწელებმა შექმნეს სოციოკულტურული ფონი საქართველოს სახელმწიფოებრიობის განვითარებისთვის, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, თავისუფალი არჩევნები და სხვა მრავალი მიღწევა. საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვისა და რუსული ოკუპაციის პირობებშიც კი ცისფერყანწელებმა საკუთარი ცხოვრებით მაგალითი შექმნეს ტოტალიტარულ რეჟიმთან კულტურული, სულიერი და ფიზიკური დაპირისპირების. მათ შექმნეს რუსული საოკუპაციო რეჟიმის მამხილებელი ნაწარმოებები და ზუსტად ასეთი იყო ტიციანის ბედიც. როდესაც მწერალთა სახლში პაოლო იაშვილის საჯარო გაკიცხვები იმართებოდა, როდესაც პაოლოს უცხოური გავლენის აგენტს, იდეოლოგიურ მავნებლობას და ხალხის მტრობას აბრალებდნენ, ტიციანმა ამ ტოტალიტარულ ფარში მონაწილეობაზე უარი თქვა. ავტორიტარების მეთოდები არ იცვლება. საუბარია 30-იან წლებზე თუ თანამედროვეობაზე. საკუთარი ძალაუფლების გასამტკიცებლად ისინი ყოველთვის ქმნიან მტრებს, იგონებენ მათ და ცდილობენ თავისუფლად მოაზროვნე ადამიანები გაანადგურონ, ან ფიზიკურად, ან მორალურად. უკვე ამ დროიდან აშკარა გახდა, რომ საბჭოთა რეპრესიული მანქანა ტიციანის წინააღმდეგაც ამუშავდებოდა. 1937 წლის 9 ოქტომბერს, შუაღამეს, ტიციანს გრიბოედოვის ნომერ 18-ში, საკუთარ სახლში, სადაც პოეტი ცოლ-შვილთან ერთად ცხოვრობდა, მიაკითხეს. კარი 16 წლის ნიტა ტაბიძემ გააღო. წლების შემდეგ ნიტა ტაბიძე ასე აღწერს ჯალათების სტუმრობას. ტიციან ტაბიძე აქ ცხოვრობს, კითხეს და ქაღალდი მაჩვენებს. დაკითხვაზე უნდა წავიყვანოთ. მამა გავაღვიძე, მახსოვს, სავარძელში იჯდა, ხელები უთრთოდა, სიგარეტს ვერაფერით ვერ მოუკიდა. ისინი სახლს ჩხრებდნენ. წაიღეს ფიროსმანის მიერ დახატული რუსთაველი, მამას პორტრეტი და ანდრე ბელის საჩუქარი. 3 საათზე სახლის ჩხრეკას მორჩნენ. პოეტი ორთაჭალის ციხეში მოათავსეს. ბრალ წაუყენეს 1933 წლიდან ფაშისტურ ორგანიზაციაში მონაწილეობა და მავნებლური მუშაობა ლიტერატურის ფრონტზე. 15 დეკემბერს ორთვიანი წამების შემდეგ ტიციან ტაბიძე დახვრიტეს ისე, რომ ტროიკას მისი საქმე ფორმალურადაც კი არ განუხილავს. ოჯახი მოატყვეს, ტიციანი უნდა გადაასახლონ და თბილი ტანსაცმელი გამოუგზავნოთ. ტიციანის საფლავი არ არსებობს. მისი სახელი დატანილია 1937 წელს რეპრესირებულ, უსაფლავო, ცნობილ მწერალთა და ხელოვანთა სიმბოლური საფლავის ქვაზე, რომელიც მდებარეობს მთაწმინდის პანთეონში. აქედან ვიცი, მე რომ მოვკვდები. ამ ლექს რომ ვამბობ, ესეც დარჩება. ერთ პოეტს მაინც გულზე მოხვდება და ეს ეყოფა გამოსარჩლება.